და გამოშვების ბოლოს ფრანგული კვირეული სიმონ ჯანაშიას სახელობის ისტორიის მუზეუმში თბილისში საფრანგეთიდან ხელოვანები და სპეციალისტები ჩამოვიდნენ კვირეულის პირველ დღეს სამეცნიერო კონფერენცია გაიმართება მოეწყობა ასევე ფრანგი ფოტოგრაფის-პიერ ჟანმუჟენის ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა დღევანდელი ღონისძიებები ფრანგი ხელოვანების მიერ მომზადებული გალა-ვახშმით დასრულდება ეს არის პირველი ფრანგული კვირეული კავკასიაში, რომელიც მოიცავს ბიზნეს, კულინარიასა და კულტურას. ინიციატორები არიან საქართველოს ეკონომიკის სამინისტრო, ფრანგული სამრეწველო სავაჭრო პალატა, საფრანგეთის საელჩო, თბილისის მერია და ასევე Invest in Georgia ინვესტიციო სააგენტო. ხვალ კონსერვატორიაში საქართველოში პირველად იმღერებს საფრანგეთში მოღვაწე ქართველი მომღერალი მარიამ გეგეჭკორი. გაიხსნება ფრანგი ფოტოგრაფის გამოფენა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ამ ორი ქვეყნის ურთიერთობაში. ფრანგული კულტურის კვირეული წელს პირველად იმართება საქართველოში. კვირეულის ფარგლებში ბევრი საინტერესო ღონისძიება გაიმართება. ჩავატარებ ტრენინგებს ტურიზმის სფეროში და ვაჩვენებ ფილმს ტურიზმის შესახებ. აგრეთვე იქნება ტრენინგები კულინარებისთვის.